აი შეფუთვა კი აქვს, კაი ლამაზად შეფუთულია. სამული. ესეც არის. ეგ ინგლისურად უნდა ილაპარაკო, რო გაიგონოს. ქართული ვიცი, ინგლისური არ ვიცი, ეს არაფერი შურუპი. გაიგესაც. ეს არის შურუპი არაფერი, ეს არის რა შურუპი? აბსოლუტურად არაფერი. არა, აქედან, ნუ просто ეს გაიკაია. Yes, baby, go. შეფუთულია და ჩაუშველი წაა. ჩაუშველი? ეს არის ბატარე, ეს არის ისეთი ჩორაბავი ეს. ზაპასით მოყვა. რომლებიც ეს არის? ზოგადად ცოტა ბრმათაა. აბა მე ეს როს ეს დაგიოს შეიძლება. ზოგადად ბრმათაა, და როასდება. არა, ფიაგან. სხვა მოკლევის და იმ ხაიდა. ანუ ეს არ არის. რა მოგიწევა? მოიცადეთ ზომით. მოცხვა დამასკოს. აი კონტაქტი. მილიონებია? აბა. ვა. მილიონები. კალიბროვკაზე მასადებს. ეს აკუმლატორზე. ეს არა, ძვირი. ეს არის. მიგრარი? ძალიან მაღალისა აქვს რა. წინაღობა რაც უფრო მაღალია, უფრო არ ვარ კაკი. $16 მილიონი. რა უშავს? მიჩეულ რა. ეს კი ზოგადად. ტელეფონზე გინდა თქვენ? ტელეფონზე ზევით არის პროგრამისი. ტელეფონის ამბავზე ხარ? ობამ გამოგზავნა. აგი მაშინ ის დათო. გაუნდა 23 მილიონი. ჩეო კარგია. ეგ დაჟე მილიონებია? ხო, აბა. მილიონს აჩვენებს, გაიგე? რომ მაგითი გეჩვენ. ეხლა აუყურე მე ამას შევამოწმე. პროგრამისტი ჩვენთან არ არის. აი, კატუშკა და ის რო არის, მოიც ზუსტად აჩვენებს რა. 23 მილიონი, 23 და 6. მობილური მასაკეთ, ხო? კი, მაგრამ გასულია. აი 22 და 3. მაგრამ ეგ ჯობია. არა, ახლებია ეს კახი შეროვიდები. ო. ის შეგვიძლია. მე და მოგიკანა ხო მე?
ამით სამი დავკარგეთ. შეგვიძლია ის ბიჭი დავაკარგეთ. ბატარეები არის. Rana sukan akmıyor. Sen de mümkün. Sen içinde damladan böyle ağam mümkün. Bunu hadi haşimo istiyor. Daha bunu bir kaçı koydu. Ama diyorlar ki Alma. Sanırım teknik yapıyor da. Ama resmis var ama kalkılmaz. Gada sabreliyor. Doğru. Kalkılmaz diyor. Ay 0 yeri ყველაზე კაი, მაგრამ 0 არც ერთი არ იქნება, ხო? არა, არ იქნება. არა ისე. მაგაზე რამდენი დაგიწერა? დაბალი დელი, 72, დაბალი დელია, აიგე? ეხლა რასაც ინჯავდა თუ? აი, რამდენი აქვს ისა რა, ძალა. 70. არ ვიგაცო. რაც უფრო დაბალია, უფრო კაია, აიგე? 50-ზე, მაგრამ არ უნდა იყოს გიო. არ ვარგა. აკეთა ესენი უკვე ამ კუდრებია. არ ვარგა. აი, მაგალითად. ორ ახლა დროს აღარ გააცდენ, გაიგე? აი, დატენვაზე და იმაზე. ხო, 63. აი, მანქანის აკუმულატორს ვიყიდი მო. ვიდეოში ამოწმებ როგორია. წინაღობაზე. სამაგალაცა. არა უშავს, აი. რამდენი ძველი. ჰა? მაინც 58. ის ვაფშე არ ვარგა. პრობლემია. ფანას მაინც შევქავს და უკვე. ჰა? ფანას მაინც ფანას, შევქავს. ხო, და ეს ვაფშე არ ვარგა. რამდენია? ეს იმინოტა არის 86. ეს ვაფშე არ ვარგა. აი, ხომ ნახოთ ფანას ორი. მაგარია ცა. ეს ვაფშე ძველია. ესეც არ ვარგა პრინციპში. და მნიშვნელობა დამჯდარიც რო იყოს გიჩვენებს რა. ეხლა უყურე. არ ვარგა. ხედავ. აი ხედავ რომ ხელა სხვაობა არის 62. ეხლა ამით მე უკვე გავიგებ რომ ეს ეხლა ეს ერთად თუ ამუშაო, ფაქტურად ვერ ამუშავებ რა. თუ ეს ამის ხარჯზე იქნება, უნდა შეარჩიო რა, ესეთ ბანკები და ჩართო. აბა ამას ზუსტად ზალაგა. ესეთ იმას შეარჩევ, კი, საათები შეიძლება შევცედეს, მაგრამ მაინც ახალია? ხო. აი ეს არის უდახა. ნახოთ ეხლა. აი რა კარგია. 0.18 დაწერა, ვიშე. ეგ რა? ეს ძალიან მაგარია. ეს გერმანული. ო. კონდენსატორების ეს არის მეგავს უჭერს და ესენი დავამთავრეთ ეს. მაგას გავაძონოს. კარგად ზონავს რა. მაგაში ელემენტი თავიდან ვიგეთ ჩადიშენ. რა. ელემენტი დო მაგაში. თავისი ის აქვს ამას. Android-ზე 10 ჩვეულებია, Android-ზე 1000 მAh აქვს, ნუ ყოფნის რა გავიჩი. თან ახლა ესენი ხო არის ძველი პრიბორები. კიდე არის DR 1020 ის დებილობა ის. კი, კარგია ეს, მაგრამ ეს ჯობია რით იცი? ფართო სპექტრია, გინდა აქედან შეხედა, ის ჩაბნელებული ეკრანია და ეს უნდა უყურა, ამას გინდა აქედან უყურებ ჩვენ. ყველანაირად ჯობია ეს. так, ეხლა ვნახოთ მოდი წინაღობა ამ კონტურებს. არა, ეს კრაკადილებით უნდა ვნახოთ. მოდი. აი ხა აი მას აქ, აი ეს სხვა საჩვენე, ეს სხვა უნდა აჩვენოს. ეს სხვა უნდა აჩვენოს. ეს სხვა უნდა აჩვენოს. ნახე ახლა. ეს გავთიშო. აი, ეს მოხსნას. ჩვენ ახლა რა მაგარი ის აქვს კონტაქტი. მაგარი ჩასადილი. აი ეს პაზალოთ კარი, პროვერბულია ეს. კონტაქტი. სამიგიქო ხომ ვერ მეწევი. აი და გადავიდა. რა უნდა გადავიდა. ეგ კონდენსატორი ხო? როგორ? კონდენსატორი. ეს ჩვეულებრივი, ის ზაჟიმები აქვს ამას რა. ეხლა ის ხო ჩვეულებრივი მასუმა, ეხლა ეს ზაჟიმები აქვს ჩვეულებრივი, ეხლა ეს მინდა რა. შევერთო რა. კონდენსატორის ხო? კი ბატონო, კონდენსატორის და ეს წინაღობაც რა. და ზაბუასაც ზომავს. ერთად ზომავს რა ორი ეს. აი ჩვეულებრივი ნებისმიერი აი აკუმულატორი როა იყოს სიტყვაზე. ეს ერთსაც გიჩვენებს და ზაბუასაც გიჩვენებს. აი ხლა აი ავიღოთ ეს. აი ნახე ახლა რა ხელა სხვაობა იქნება აი ამასა და ამას შორის რა. შეხედე ახლა. ეგ რასაც ზომავ ახლა? კატუშკის წინაღობას რა, თავის წინაღობა ხო გააჩნია? 1.053 მილიონი. 1.053. დაიმახსოვრე ახლა ეს. ამას უფრო მეტი ექნება. მოიცადე ერთად. ერთი მთელი 1.050 მილიონი. ხედავ რა ხელა სხვაობა უკვე მისცა სხვაობა.
მიდო? სხვაობა 53 იყო 50. აბა, სხვაობა მისოდი. ერთმანეთად ხო რა ჩვენებს, ახლა ეს პრიბორი ვერ გამისინჯოს მილიონებს და იგი. ახლა ეს ნახოთ, აი პატარაა ეს. 1.385 მილიონი. რამდენი გამოდის, რამდენი იყო 3.50. ხედავ რა ხელის სხვაობაში. რა ხელის სხვაობას აძლევს. და ეხლა ვიღოთ კონდენსატორი SR-ზე რა. ნუ კაი გასაგებია გასაგებიებს. ეხლა ვიღოთ ჩვეულებრივი კონდენსატორები SR-ზე შევავწევთ. წინ ფანარია? თუ რა? არა. რა ფანარი? ყველაფერი ჩვეულებრივი. რა თუ ნამას ფანარი? აი ხო თქვა თავიდანვე არის კონდენსატორი. აი წინ დაჭიკი რა არის? წინა დაჭიკი რა არის? წინ დაფარი. ყველაფერი პროსტა ისეა დაფარი. პროსტა ისე არა. ელემენტი თუ ვახო. მითავი. პრაიმ გეორის ელემენტი. იმა ხუჩემთან. ახალი თუ მეორე. ორიგინალი. და რა? აი სორი. ახე 44.21 მილიონი 44.21 წინაღობა ხო ანუ მაღალია ნუ ეხლა ეს ზუსტად რო აჩვენებს უკვე ამაზე უნდა გადაერთო ეხლა ის პატარა რო არის პატარა იმედად კი გიჩვენებს მაგრამ ზუსტად ვერ გიჩვენებს რა მაგითი განმოხტვა გაკეთე ხო ეხლა ხო განმოხტვა აუცილებელია აუცილებლად განმოხტვა რო და 125 მილიონი ხედავ ახლა სხვაობა მისცა. ვა, ძველი როა კონდენსატორი. რა ესე კი არ არის რა თუ კეთესია. ანუ დიდი სხვაობა არ არის. დაბალი უნდა ქონდეს, რაც უფრო დაბალია, შესაბამისად უფრო კარგია. წინაღობა რა. ვიღოთ ეს კონდენსატორი. სავიღოთ სადე კონცეპტად ავიღოთ კონტაქტები. ნოლიტელი. აი ეს ვაფშე კარგი. აი ეს კონდენსატორი არ ვარ. და მე მქონდა როგორც კარგი. აი არ ვარ ასე. ნახე. და წინაღობა ხო დაბალია ჩვენა. არა, ბიჭო, ომს ნახე ასე ჩვენ. ომს საჩვენებს, მილიონს კი არა ჩვენ, მილიონი უნდა საჩვენებს. აჩვენებს 0.22-28. ესე იგი ეს ფაქტურად არის მკვდარი. მილიონებში რო გადაიყვანო, ეგ გამოდის. აი ეს უკვე არის, აი გავიშიფო გადასაგდები კონდენსატორი. 222 მილიონი გამოდის. ის კიდე არ ვარ გაზმა. 200 მილიონზე მეტი. აი აკუმულატორები როგორი ზომი. 200 მილიონი ესე 70-ზე 50-ზე ზევით რო არის, უკვე არ ვარ. 50-ზე დაბლა. კი. 50-ზე დაბლა არ უნდა იყოს, კარგი? ეხლა უკვე აი 86 მილიონი, აი მილიონი აჩვენა, ამან ომი აჩვენა, ხედავ? ის მყარია ვაფშე, ეს კონდენსატორი. წარმოვიდგინე ახლა რამდენიმე კონდენსატორები ზოგი კაი რომ გონია, ვაფშე, ხლამი რა თქმა უნდა, გადავაყენოთ. ეხლა ეს ჩააღემო, შეიძლება წავიდე თვითონ ამუშავოს და შეიძლება დაიგვიდოს, ხო რაღაც აპარატს ვაკეთებ. შესწავლო შეიყვანოს და გააფუჭო. ამით უკვე ამოწმეთ რა, ვინაღად იცი რომ 100%-იანი. მაგარი პრიბორია ძალიან ის. так, ეხლა თავი ჩამოტანიანად რა დაჭდა გიგო? $60-ზე მეტი კიდე. ხედავ? აი ნახე, აი ხა ეს კონდენსატორი არ ვარ. ნახე რამდენი საჩვენებს. ომს აჩვენებს 2124 ომი ზო. ესე იგი წინაღობა ამისი არ ვარ. ეხლა მეორე პრიბორი შევადარებ აი ეს. ეხლა ნახე ეს მეორე პრიბორი რა საჩვენებს. ეს შედარება აი ესე მეტი ჩოვარ. აი ეს. აი просто რამდენი იყო 2000 ხო იყო? მაგალითად ეგ ვერ გიზომავს ზუსტად. ზუსტად ვერ. ეს იმენა ზომავს აი ახლები როა და აი კი გიჩვენებს, მაგრამ ეხლა ზუსტად ტოჩნად ეხლა შეიძლება ჩააყენო როგორც კარგი, მაგრამ არ ვარ გასწრები. კი ეხლა ბოლომდე შეიძლება არ იყოს მყარი, მაგრამ არ ვარ გულს. ეხლა ეს ნახე, ეხლა ეს კონდენსატორი არის 1600 და ნახოთ ეს რასაც ჩვენებს. ეს კაპიკები არის. ამასთან შედარებით. ეხლა უყო. აი ხლა ეს აჩვენებს ვითომ უმაღლესი კონდენსატორია და 0.000 ომი ფაქტურად არ აჩვენებს. არ აჩვენებს. აი მიჩვენებს რომ კაია რა. ასე რა.
აი მიჩვენებს რომ კარგი არა და არ ვარ გაშეხედე, აი კიდევ ერთხელ. რატო არა ჩვენ? თუ ვერ კითხულობს მამა, ეს კითხულობს. შეხედე აი ეს, აი ნოლები წაიგითხებიო, აი მარჯვენა მხარეს. რომელი? წაიგითხები ესე არის. 0 0 0. ესე გაჩვენებს როგორც უმაღლეს კონდენსატორი. ამასთან არ ვარ ეს კონდენსატორი, შეხედე. ასე პარა ბიჭო ეს შეცდომას არ დაუშვებს, შანსი არ არის. ნახე რა საჩვენებს 0.2071 ომი. ომს საჩვენებს. მილიონები უნდა გიჭოს. 2000. ხო. ეხლა მოდი ავიღოთ სალკემაკი გადადებული. სალკემაკი გადადებული კაი კონდენსატორების რაღაც მოსადა. ეხლა ავიღოთ ეს ბატარეა შეგვიძლია. ეს არის პრიბორი, აი პრიბორის ბატარეა ეს.